ლოკაციურად იმ ტერიტორიებზე, სადაც ჩვენი ოპონენტები ცხოვრობენ, მათ რა თქმა უნდა გაცილებით მეტი ხმა მიიღეს. Და კიდევ დავამატებ იმას, რომ პოლიტიკური სიჭრელეც, აი ეს სიმრავლე კანდიდატების და თანამონაწილეობა სხვადასხვა პარტიების, ესეც ყობს კიდევ ხმებს, ეს ჩვენთვის ცნობილი ფაქტია. მაგრამ მე მაინც ბოლომდე ჯერა იმ მოსახლეობის, რომლებიც განწყობილი არიან, თუნდაც ნეგატიურად ქართული ოცნების მიმართ, რომ ისინი დაფიქრდებიან ძალიან ბევრ ამეზე, თუნდაც ჩვენ უახლეს ისტორიაზე, არსებულ მოვლენებზე და იმ რაღაცა საშინელ სცენარზე და სცენაზე, რაც გათამაშდა ბოლო პერიოდის განმავლობაში საქართველოში და სწორ გადაწყვეტილებას მიიღება. მე ხალხის სიბრძნის მჭერა. მთავარი გამოწვევა ეს ყველასთვის ცნობილია, ეს არის ის უძვირესი წყლის გაყვანილობის და საკანალიზაციო სისტემის შეცვლის პროექტი, რომელიც მართლაც რეალური პროექტია და აი ზუსტად რამოდენიმე დღის უკან ხაშურის მერის მოვალეობის შემსრულებას ჰქონდა კონკრეტულად უკვე ამ პროექტის შემსრულებლებთან შეხვედრა და უკვე განისაზღვრა კონკრეტული თარიღები, მაგრამ ამის გარდა ჩვენი მერობის კანდიდატს აქვს ძალიან სერიოზული პროგრამა და ძალიან სერიოზული ხედვები, რომელიც დაკავშირებულია მეწარმეობის განვითარებასთან ხაშურში, რომელიც დაკავშირებულია ტურიზმის განვითარებასთან ხაშურში. ჩვენ გვაქვს არაჩვეულებრივი სურამი, როგორც საკურორტო დაბა, ჩვენ გვაქვს წრომის ტაძარი, ჩვენ გვაქვს არის ნასახლარები, ისე რომ ეს არის რესურსი, რომელიც ტურისტულ პროდუქტად უნდა ვაქციოთ. აი თუ დაინტერესდებიან და ჩაიხედავენ ბატონი თენგიზის პროგრამაში, ამას ყველაფერს ჩვენ არა მხოლოდ ვამბობთ, ამას ყველაფერს ჩვენ ციფრებად ვაქცევთ და ეს ციფრები და ეს ტექსტი საბოლოოდ საქმედ გადაიქცევა.